საქართველოს პრემიერ-მინისტრის მიუნხენში ვიზიტს ენერგეტიკის მინისტრი აფასებს კახი კალაძის განცხადებით ღარიბაშვილის ვიზიტი უმაღლესი რანგის შეხვედრებით დატვირთული და შესაბამისად პროდუქტიული იყო. პრემიერს წარმატებულ გამოსვლას ამერიკის ელჩი საქართველოში რიჩარდ ნორლანდიც ულოცავს. ბატონმა პრემიერ-მინისტრმა კიდევ ერთხელ გააჟღერა ახალი მთავრობის და საქართველოს მოსახლეობის ურყევის სურვილი. ავაშენოთ მშვიდობიან და კონსტრუქციულ პოლიტიკაზე ორიენტირებული ქართული სახელმწიფო, რომლის ძირითადი პრიორიტეტი შიდა ეკონომიკური განვითარება, ევროატლანტიკურ სტრუქტურებში თანმიმდევრული ინტეგრაცია და მეზობლებთან საქმიანი ურთიერთობის გამტკიცება. პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა საქართველოს ევროატლანტიკური მისწრაფებების შესახებ, ევროპელ და ამერიკელ ლიდერებთან უმაღლესი დონის შეხვედრებზე. მოისმინა მხარდაჭერა და ერთგულება საქართველოს მისწრაფებებისადმი. ჩვენ ვიცით, რამდენად დიდია ქართველი ხალხის მოლოდინი იმ შედეგებისადმი, რომელსაც ასოცირების ხელშეკრულებაზე ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმებაზე ხელმოწერა მოიტანს. ამ შეთანხმების ხელმოწერა უმნიშვნელოვანეს ეკონომიკურ სარგებელს მოუტანს საქართველოს.